გზისა და წყლის პრობლემა დამწვარი ბიბლიოთეკა და ბაგა-ბაღის შენობაში გადატანილი 1000-მდე წიგნი. გარდამის მუნიციპალიტეტის სოფელ საცხენისის მოსახლეობა დახმარებას ითხოვს და სოფლის რწმუნებულს უყურადღებობაში ადანაშაულებს. რას პასუხობს ადგილობრივებს თავად სოფლის რწმუნებული? ანი ხოცეშვილი და გიორგი გოლიჯაშვილი მუშაობდნენ თემაზე. Am gzes sopel satskhenisamde miuqavart is rom soplamde misasrueli gzis asfaltis safari dazianebulie daagdgena saqiroobs es kadrshits natlat chans ეს სოფელი საცხენისია. სოფლის მოსახლეობას უამრავი პრობლემა აწუხებს, რომელსაც ჩვენ ვრცლად სიუჟეტში მოგიყვებით. აღნიშნული პრობლემებიდან კი ყველაზე მნიშვნელოვანი წყლის პრობლემაა. აქ მოსული მოსახლეობა წყლის ონკანის მოშვებისას თითქმის ყოველთვის იმედგაცრუებული რჩება, რადგანაც აქ წყალი არასდროს მოდის. Როგორც გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელი საცხენისის მცხოვრებლები ქრონიკის გადამღებ ჯგუფთან საუბრისას აღნიშნავენ, წყალი მაღალი მთიდან მოდის. ძლიერი წვიმის დროს სათავე ნაგებობა ზიანდება, ხოლო წყალი ბინძურდება და სასმელად გამოუსადეგარია. ეს ტრუბა, რაშია წყალი მოდის, არის მე რო აი ხელა პატარა ბიჭი ვიყავი და 80 წელს მიტანებული კაცი ვარ. მაშინდები გამოყვანილი აი გადის აი ამ ტერიტორიაზე. მაშინდები გამოყვანილი ლინიარი სამხედრო ტრუბით. და დალპა გაზდის ხანი გასხდება ხანიკა და წყალი არა გვაქვს და გვაწუხებს ეს პრობლემა. ზამთარში იყინება, ზაფხულში იკლებს. აი გზები არ არის, თქვენ ჩამოევლეთ და დაინახავთ როგორი გზებია. ეს გზა გვაქვს მოსაწესრიგებელი. სოფელ საცხენიში წყლის გარდამოსახლეობა სხვა სოციალური პრობლემებიც აწუხებთ. ადგილობრივებისთვის გაუგებარია, თუ რა პრინციპით სარგებლობს ზოგიერთი სოციალურად დაუცველი ელექტროენერგიის შეღავათიანი ტარიფით და რატომ არ მოქმედებს შეღავათი სოფლის ყველა სოციალურ დაუცველ ოჯახზე. დავდივარ და ვერ გავარკვიეთ, აი დენი, რატომ არ აქვს შეღავათი? ნახევარ სოფელს აქვს, ნახევარს არ აქვს. ვერსად ვერ გავარკვიეთ, ვერც რუსთავში, ვერც იქით, ვერც ზოგადად. ანუ ის მიხედვით აქვთ დახმარება, ეს ვერ გავარკვიეთ? დახმარება მაღალი თიანში ხო შეღავათი ხო უნდა კონდეს ჩვენ. უნდა გადაიხადო 5 ბარი. აი ეს არის. ნახევარ სოფელს აქვს, ნახევარს არ აქვს. არავი პასუხს არ იძლევა. რა პრობლემები? 7 სული ვართ ოჯახში შვილო. არ საიდან შემოსავალი არ არის. ეს უმუშავრობა და უბედურობა. რამის აი შიმშილი და მეხოცნენ ბავშვები. პენსიას არ იღებ? პენსია რო ვიღებ, რა არის პენსია შვილო? არაფერი შეღავათი ერეგო. კიდევ ერთი პრობლემა სოფელში ბიბლიოთეკის არარსებობა. რამდენიმე წლის წინ სოფლის ბიბლიოთეკა ხანძრის შედეგად განადგურდა. გადარჩენილი წიგნები სოფლის სკოლაში გადაიტანეს, თუმცა სკოლამ ბიბლიოთეკის ფუნქციის შეთავაზებაზე კლასების სიმცირის გამო უარი თქვა. შენობის გარეშე დარჩენილმა ბიბლიოთეკამ კი თავი ამავე სოფლის ბაგა-ბაღის შენობას შეაფარა. ღამის 4 საათზე იწვებოდა ბიბლიოთეკა. ეს ჩემთვის როგორც ბიბლიოთეკარისთვის იყო ძალიან ურთულესი და დიდი ტრაგედია. რის გამო დაიწვა? მიზეზი ხომ არის? მიზეზი იყო დენის გაყინილობის გამო. მას შემდეგ მოსახლეობას იმდენად უყვარდა ბიბლიოთეკასთან ურთიერთობა, რომ ახალგაზრდა ყმაწვილებმა, ახალგაზრდებმა გადაარჩინეს ეს ბიბლიოთეკა და გადავედით სკოლის შენობაში. იქ დავყავით 2-3 წელიწადი. შემდეგ გაუჩნდათ მოსაზრება, რომ კლასი არ ქონდათ და გითხრეს, რომ წადით ამ სკოლიდანო. გარდა იმისა, რომ სოფელში ახალგაზრდებისთვის ახალგაზრდული ცენტრი არ არსებობს, საბავშვო მოედნისა და სათამაშო ატრაქციონების გარეშე არიან სოფლის ბაგა-ბაღის აღსაზრდელებიც. სოფელში რა გინდა რომ გაკეთდე შენთან? საცრიალო. შენ რა გინდა? საქანელა. კიდე? ჰამაკი. სათავე. ეს ჩვენი საბავშვო ბაღია და აი ეზოს სათამაშოები გვიჭირს მაგალითად. ისე ამბოლო წლებში ძალიან გვაქცევენ ყურადღებას რაიონი. აკეთებენ რემონტი, ორჯერ ჩატარდა. თან გამგეხართ ბაღი ის? არა, აღმზდელი ვარ მე, გამგეწასულია. რამდენი ბავშვი არის ბაღში? 23 ბავშვია ამჟამად. შერეული ჯგუფი გვაქვს, პატარა სოფელია და ერთი ჯგუფიანი ბაღი გვაქვს. ადგილობრივები ამბობენ, რომ პრობლემის შესახებ სოფლის რწმუნებულის ინფორმირებულობას ვერ ახერხებენ. მიზეზი მარტივია. საცხენისელებს სოფლის რწმუნებული სოფელში ჯერ არ უნახავთ. საპირისპიროს ამბობს საცხენისის რწმუნებული. ქვემო ქართლის ტელევიზიასთან სატელეფონო საუბრისას მანანა წიწინაშვილი აღნიშნავს, რომ სოფელში საჭიროების შემთხვევაში ჩადის. სკოლამდე მისასვლელი შიდა გზა დაგებულია და სოფლის სხვა ქუჩებში გზა რეაბილიტაციას არ საჭიროებს. დავარ ხოლმე, როცა საჭირო არის და როცა საჭირო არ არის, უფრო აქეთ აბამს ხოლმე, აქ სადაც გამგეობა არის ზამთავსებული სოფელში, იქ არის და ხალხი ძირითადად იქ ჩამოდის. შიდან მოდის წყალი და იქ ზიანდება ზოგჯერ, მილები ზიანდება ზოგჯერ, რაღაც მიაქვს ხოლმე ნალექები. მე რო იწმინდება ჩეულებრივაც მიზდით, მაგრამ ესე რომ 24 საათიანი წყალი შეიძლება არ მიეწოდებოდეთ, მაგრამ უცხოთ ნამდვილად არ არის.
გზებში და გზები გაკეთებული არის, სკოლამდეს გაკეთდა შარშან, მოასფალტება, შესასვლელთან მოასფალტებულია, ეხლა წელს უნდა გაეკეთებინათ, მაგრამ ამოიღეს პროექტიდან, იმიტომ რომ ბიუჯეტში თანხრაც იყო გათვალისწინებული, გადმოვიდა დიდი წყვის პროექტი კეთდება, წარმომადგენლობა არ აქვს საერთოდ ახალ სოფელს. სოფელ საცხენიში სპეციალური ტრანსპორტია გამოყოფილი, რომელიც საათიანი ინტერვალით დედაქალაქის მიმართულებით მოძრაობს. ბოლო წლების აღწერის მონაცემებით სოფელში 422 მოსახლე ცხოვრობს.